გამარჯობათ, მე ვარ როლან თოფჩიშვილი, ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი. Ვარ ივანე ჯავახიშვილის სახელობის ისტორიისა და ეთნოლოგიის ინსტიტუტის კავკასიის ეთნოლოგიის განყოფილების გამგე, ესე იგი ეთნოლოგი, ისტორიკოსი გახლავართ. წლების განმავლობაში ვიყავი ასევე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი, ამჟამად ეს თანამდებობა აღარ მიკავია. Მუშაობდი და ვმუშაობ მთელ რიგ პრობლემებზე, რომლებიც ქართველი ხალხის ეთნიკურ ისტორიასთან არის დაკავშირებული. Და კონკრეტულად ქართველების რელიგიურ კონფესიურ ჯგუფებს. Აი არსებობს მე-18 საუკუნის დასაწყისის ქვემო ქართლის აღწერის დავთარი, რომლის შექმნაში ვახუშტი ბაგრატიონსაც აქვს წილი მიღებული. Ის დადიოდა სხვებთან ერთად და აღწერდა მოსახლეობას. Ამავე დროს ამ დავთარში აღწერილი არიან ადამიანები მხოლოდ სახელით და ეს სახელები არის ძირითადად სომხური სახელები და აი გვარებით ვინც არიან აღწერილი ისინი არიან ქართველები ეთნიკური ქართველები მაგრამ სომხურ გრიგორიანული სარწმუნოების მატარებლები მე დავითვალე რა პროცენტი იყო, რომელიც მხოლოდ სახელით იყო ჩაწერილი და რომელსაც გვარი არ ჰქონდა და იმიტომ ჩაწერეს მხოლოდ სახელით და გამოვიდა, რომ მხოლოდ ეთნიკური სომეხი ქვემო ქართლში მე-18 საუკუნის პირველ ნახევარში მხოლოდ 10% იყო. დანარჩენი, რომლებიც სომხებად იყვნენ მიჩნეული სარწმუნოების გამო, დანარჩენი 90% ეთნიკურად წარმოშობით ქართველი იყო. ეხლა ჩვენ უფრო გვაინტერესებს ამჯერად ფარაჯანოვის ცნობილი რეჟისორის ხელოვანის გვარი, რომელიც ფარაჯანოვის გვარს ატარებდა. ქართული საისტორიო საბუთებით ირკვევა, რომ მათი წინაპრები იყვნენ ფარეჯანაშვილები, ფარაჯანაშვილები და ეს გვარი ქვემო ქართლში თავდაპირველად ცხოვრობდა სოფელ ენაგეთში, მე-19 საუკუნეში კი ცხოვრობდნენ სოფელ მარაბდაში. აი არის, ეს არის წიგნი, პირთა ანოტირებული ლექსიკონი, მე-4 ტომი, სადაც ამ გვარის წარმომადგენლები არა ერთი და ორია მოხსენიებული. Როგორც სოფელ გულეულის მცხოვრებნი და სოფელ ენაგეთის მცხოვრებნი. Აი ამ პირთა ანოტირებულ ლექსიკონში შეყვანილია ყველა პიროვნება, რომლებიც კი ქართულ საისტორიო საბუთებში მოხსენებული არიან 1700 წლის ჩათვლით. და ჩვენ აქ აღმოვაჩენთ, რომ აი 1527 38 წლების საბუთში ეს გვარი ცხოვრობდა სოფელ გულეულს და ბარათაშვილის, თავად ბარათაშვილის ყმები იყვნენ. თან ფარეჯანაშვილი, ფარაჯანაშვილები სხვადასხვა ფონეტიკური ვარიანტით არიან ჩაწერილი. მამაკაცები არიან აღწერილი. აღწერის დავთრებშიც და საბუთებშიც ძირითადად მამაკაცები ფიგურირებენ. ატარებენ უმეტეს შემთხვევაში ქართულ მართლმადიდებლურ სახელებს. წარმოუდგენელია მაგალითად სომხური გრიგორიანულ ეკლესიას ადამიანისათვის ბიძინა დაერქმივნა, გიგუა დაერქმივნა, ვარძიელა დაერქმივნა. ეს სახელები სწორედ ქართველ მართლმადიდებლებს შორის იყო შუა საუკუნეებში გავრცელებული, იგივე სულხანი და კიდევ ბევრი სხვა სახელი. ერთი ორი სახელი არის ამ გვარში მაგალითად გავრცელებული, რომელსაც იყო ფარაჯანაშვილი ევანეზა. აი როგორ ჩანს, უკვე დაწყებული იყო ამ გვარში სომხურ გრიგორიანული სარწმუნოების მიღება და ერთი პიროვნება ატარებდა კიდევაც ევანეზას სახელს და კიდე მეორე საქულას, სარქისას სახელს. დანარჩენი ყველა ფარაჯანაშვილი
მე-16, მე-17, მე-16 საუკუნეების საბუთებში და მე-18 საუკუნის საბუთებშიც ატარებდნენ ქართულ მართლმადიდებლურ სახელებს. ჩვენ გვაქვს აგრეთვე მე-19 საუკუნის რუსული აღწერის დავთრები, როდესაც რუსები შემოვიდნენ საქართველოში. ისინი რამდენიმე ხანში დაუშვათ, ესე იგი ზუსტად დადგენილი არ ქონდათ, რამდენ წელიწადში ერთხელ უნდა ჩაეტარებინათ მოსახლეობის აღწერა, მაგრამ მოსახლეობის აღწერებს ატარებდნენ, რა თქმა უნდა, გარკვეული ფისკალური მიზნებით ატარებდნენ მოსახლეობის აღწერას, მაგრამ ამ აღწერებში აღწერილი არიან უმეტეს შემთხვევაში ოჯახის უფროსები გვარითა და სახელით. შემდეგ დაიწყეს მთლიანად ოჯახების აღწერათ და ქალების აღწერა თავისი წლოვანების ჩვენებით და აგრეთვე არის იქ გრაფა, ნაროდნოსტის გრაფა, ესე იგი ეროვნების გრაფა, არის ენა, რა ენაზე ლაპარაკობდნენ, იაზიკ დომაშნის გრაფა, აგრეთვე სარწმუნოების გრაფა და სხვა. აი, მე მაქვს ახლა აქ წამოღებული მარაბდის აღწერა, ეს არის 1831 წლის აღწერა. სამწუხაროდ მაშინ სახელები არ მომიწერია, ამ ოჯახის ორი ოჯახია, ფარაჯანაშვილი, დაფიქსირებული, რომლებიც ამ დროს ცხოვრობდნენ სოფელ მარაბდაში და ორივე ოჯახს გრაფაში, ნაროდნოსტის გრაფაში უწერიათ გრუზინი, ანუ ქართველები. ესე იგი, ამ ოჯახს, ორ ოჯახს, ფარაჯანაშვილების, ჯერ კიდევ არ ჰქონდათ მიღებული სომხურ გრიგორიანული სარწმუნოება და რახან ქართველად ჩაწერეს, იყვნენ მართლმადიდებლური სარწმუნოების და სარწმუნოების გრაფაში მართლმადიდებელი უწერიათ კიდევ. ხოლოდ იმავე პერიოდში აქაც ხოლოდ ერთ ფარაჯანაშვილს მიწერილი აქვს სომეხი. ესე იგი, ერთი იყო ჩაწერილი სომეხად იმის გამო, რომ სომხურ გრიგორიანული სარწმუნოების მიმდევარი იყო, ხოლო ორი ოჯახი ისევ იყო მიწერილი ჰქონდათ ქართველი, რადგან ისინი მართლმადიდებლობის მიმდევრები იყვნენ. როგორც ჩანს, შემდეგ მე-19 საუკუნეში, როდესაც ქართველებმა ავტოკეფალია დაუკარგეთ 1811 წელს და ქართულ ეკლესიას პატრონი არ ყავდა, სომხური გრიგორიანული ეკლესია ქართლ-კახეთის სოფლებს მოედო და მასობრივად ახდენდა გარკვეული ფინანსური დახმარების სანაცვლოდ, ახდენდა მას გადაბირებას სომხურ გრიგორიანულ სარწმუნოებაზე და მთელი რიგი გვარები, მე ახლა შემიძლია მაგალითად ქსოვრელი და ქარელი გავიხსენო, კიდევ ირემაშვილი, რომლებიც მე-19 საუკუნის პირველი პერიოდის დასაწყისის აღწერის დავთრებში ჩაწერილი არიან ქართველებად, მართლმადიდებლობა და გვარებიც ქართულია და შემდეგ უკვე მეორე ნახევარში სომხებად და სომხურ გრიგორიანული სარწმუნოების მიმდევრებად. გორგიჯანიძე ძველი ქართული გვარია, ეხლა შუა საუკუნეების საქართველოში ჩვენ მემატიანეც აკვავს არა, რომელმაც ასახა გვიან შუა საუკუნეების საქართველოს ისტორია ფარსედან გორგიჯანიძე. წარმოუდგენელია, რომ შუა საუკუნეებში გორგიჯანიძეს გვარი სომეხს, ეთნიკურ სომეხს ეტარებინოს. რა თქმა უნდა, ჩემი საარქივო მონაცემებითაც ეს გორგიჯანოები არიან გორგიჯანაშვილები, ხან გორგიჯანაშვილად ეწერნენ, ხან გორგიჯანაძეთ ეწერნენ და მათაც აი გვარის ფუძე შეუნარჩუნა სომხურმა ეკლესიამ, მაგრამ დაბოლოება რუსული სუფიქსით გაუფორმა. აქ ალბათ სისხლის, შეიძლება ითქვას, რომ სისხლის ყივილიც არის. ეთნიკური სომეხი ასეთ ფილმს ამ თემაზე
ნამდვილად ვერ გადაიღებდა. ჩემი ღრმარწმენით. Და მის ფილმებში საერთოდ ქართული სული ჩანს. Სამწუხარო და საუბედუროდ ასე ჩვენი ისტორიის, ვრცელი ისტორიის მანძილზე ხდებოდა ქართველთა მიქცევა. ქართველობიდან სხვა სარწმუნოებაზე და სხვა ეთნოსში გადასვლა.